ფინანსებას და წარმოადგენს ერთ-ერთ უმსხვილეს ფინანსებას და ინვესტორს საქართველოს ბაზარზე. დღევანდელი ჩვენი განცხადება გვინდა წარმოგიდგინოთ შეფასე Delta.com-თან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს ფუნქციონირებს აღნიშნული ფონდის დაფინანსებით და რომლის 20%-ის ფონდსაც წარმოადგენს აღნიშნული განვითარების ფონდი. მოგახსენებთ საქმის ვითარებას 2013 წლის აგვისტოში საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ გამოაცხადა და ჩაატარა დახურული აუქციონი სხვა გრიფით საიდუმლო შესაბამისად მეორე უფლებამოსილებს წარმოგიდგინოთ აღნიშნული ტენდერის და აღნიშნული ტენდერის დეტალები და სხვა მასალები. აღნიშნულ ტენდერში კომპანია შეფასე Delta.com-თან ერთად მონაწილეობდა სხვა 8 ქართული კომპანია. სამწუხაროდ ჩვენმა კომპანიამ ვერ მოახერხა აღნიშნულ ტენდერში გამარჯვება და გაიმარჯვა სხვა ერთ-ერთმა 8 ქართული კომპანიიდან, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ტენდერში. მე სამწუხაროდ ვერც იმ კომპანიის დეტალებს გაგაცნობთ, რომელმაც გაიმარჯვა აღნიშნულ ტენდერში. ამის შემდეგ ჩვენ შეფასე Delta.com-მა მიმართა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს. შეფასე Delta.com-მა მიმართა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, რომ მოეპოვებინა დეტალები აღნიშნულ ტენდერში გამარჯვებული კომპანიის და იმ პირობების შესახებ, თუ რა პირობებითაც გაიმარჯვა აღნიშნულმა კომპანიამ. თუმცა სამწუხაროდ დღემდე კომპანიას პასუხი თავდაცვის სამინისტროსგან არ მიუღია. დღევანდელი ფაქტობრივი მდგომარეობით 2014 წლიდან ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ დაიწყო სამუშაოების შესრულება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. თუმცა თუ გადავხედავთ იმ ფაქტიურ სამუშაოებს, რომელსაც კომპანია ასრულებს დღესდღეობით, ეს სამუშაოები არ შეესაბამება და არის აბსოლუტურად სხვა სამუშაოები, ვიდრე გამოცხადებული იყო ტენდერის პირობებით. ამის გამო მოვიწვიეთ ჩვენ დღევანდელი სიტუაცია და ამის გამო გვინდა რომ გავაკეთოთ შემდეგი განცხადება, რომ ეს სამუშაოები არ შეესაბამება ტენდერის განსაზღვრულ სამუშაოებს და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იჩნდება საქმის ირგვლივ. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ მიმართოთ პროკურატურას და ჩვენ წარმოგებული გვაქვს მისწერი, რომელიც ჩვენ შევდივართ დღეს საქართველოს მთავარ პროკურატურაში, რომ გამოიძიოს აღნიშნული საქმე და შესაბამისად დავადგინოთ მართლმსაჯულები არის თუ არა იმ ტენდერის შედეგები, რა პირობებითაც გაიმარჯვა და რა ტენდერითაც გაიმარჯვა აღნიშნულმა ერთ-ერთმა ქართულმა კომპანიამ, რომელიც არ არის სამსახურებო ჩვენი კომპანია და არის სხვა კომპანია. უფრო მეტი დეტალური ინფორმაცია ვიდრე გაგაცანით. შესაბამისად დამატებით იმ დროინდელი ჩვენი კონფერენციის მიზანი არის ის, რომ საზოგადოება დაინტერესდეს და ასევე პროკურატურას მიმართოთ პროკურატურას, რომ დროულად იქნეს გამოძიებული აღნიშნული საქმე. შესაბამისად დამატებით დეტალებისთვის თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თავდაცვის სამინისტროს ან საქართველოს. ანუ თქვენ ეჭვი გამოთქვამს აპილი აქვს კორუფციულ გარიგებას ამ ტენდერთან დაკავშირებით. მე წინასწარ თავშევიდა პროკურატურას და სამხრივად გამოა ინფორმაციის გაშიფება, თუ არ გვეტყვით რასთან არის დაკავშირებული პროკურატურას მიმართავთ, რომ გამოიკვლიოს ტენდერის დეტალები, სწორად იქნა თუ არა ჩატარებული ტენდერი და მართლზომიერად არის თუ არა ის სამუშაოები, რომელიც ტარდება გამარჯვებული კომპანიის მიერ იმ ტენდერის პირობების შესაბამისი, რა პირობებითაც იქნა გამოცხადებული ტენდერი. ეს არის და მირაი მომოთხოვნა რა სამუშაოები უნდა შეგესრულებინა ეს მაინც. ანუ სამწუხაროდ ამ ინფორმაციას რომელმა კომპანიამ გაიმარჯვა და თქვა ვისი ინტერესებს ხედავთ ამ ყოველთვის უკან. ამ ინფორმაციას რა თქმა უნდა ვერ გეტყვით. ისე კიდევ ერთხელ გავიმეორე, ეს ყველაფერი არის სკრიპტი საიდუმლო. ამიტომ მე არავარ უკვლევს დამატებით ინფორმაცია მოგახსენოთ, რაც ვიცოდი და რაც შემეძლო მეთქვა ყველაფერი მოგახსენოთ. ანუ როგორც ცნობილია, Delta.com-ი არის კომუნიკაციების სფეროში ამ მიმართულებით იყო ტენდერი გამოცხადებული. თქვენ ჩემზარდი ინფორმაცია გწოდნიათ, სავარაუდოდ ძალიან ვარ უკვლევს და მოგაწონთ. ამიტომ ეს უკვე მე ჟურნალისტებისთვის მომენტია და თქვენ შეგეძლოთ დამატებით ინფორმაცია მოიძიოთ. ჩიკეთთან არ დაკავშირებული, ისეთები არ გამოვიწყავ და არც დავაგასტროთ არაფერს ვერ გეტყვით ამას ნებისმიერ ძალიან დიდი მოგება. ანუ შეიძლება იყოს ციხეთთან სახელი და ყარი ლაშა უფრო სამშაობის აღნიშნული ფაქტიურად მიმდინარე სამშაობები, რომელიც მიმდინარეობს არ შეესაბამება იმ სამშაობებს, რა პირობებითაც ჩვენ მივიღეთ ტენდერში. ეს რა მასალასაც აგზავნით პროკურატურაში?
პროკურატურაში აქ არის ისეთი მასალები, რომელზეც ვქვათ ამ პროკურატურაში. ეს არის საქმე წარმოება. მეც რომ მედიისთვის არის საქმე, მაგრამ რა დოკუმენტაციას აგზავნით, ვქვათ ის, რისი ვქვათ შეგიძლიათ. ჩვენ ვაგზავნით პროკურატურაში იმ დოკუმენტაციას, რომელთანაც ჩვენ დაშვება ქონდა და რომელზეც უთანასწორობთ, რომ ეს ინფორმაციას დავთვალოთ პროკურატურასო და ამერ გამოგვიგზავნეს სამშობლოში. და აქ არის კონკრეტული დარგული. აქ ის საქმე დარგულია. დარგულები არის თუ არა ზუსტად ეს მინდა რომ პროკურატურამ გამოიყურეს დროულად და აბათქარა ინფორმაციას ამ რადიკის ინფორმაცია ჩვენ ის მეწოდებული კიდევ ერთი დაუნებელი მაშინ ფაქტიური სამუშაოები რომელსაც აწარმოებს გამარჯვებული კომპანია არ შეესაბამება იმ სამუშაოებს რომელიც გათვალისწინებული იყო ტენდერის პირობებში გაგინებულობის ტენდერი დღეს შეშენდეს ეს მეწოდება და ვირ ტენდერის პირობებში ანდერის ღირებულება აღსაც მოგახსენებთ იმიტომ რომ ესეც არ არის ინფორმაცია. ანუ 2013 წლის ზაფხული საფსოხარო დაგანამდე ინფორმაციას ვერ გასაგებ შეიძლება. ასეც გადავიდა და შეიძლება. ჩვენ კადრებს ავიღებთ და უბრალოდ ვაკანტი ვიმოვლ კადრებს და ეს დოკუმენტი რაღაცა რას მოიცავს. შუმი ჩაწერა. და რომ ბავშვებს. და რომ ჩვენ და ადრესზე ხუშავთ. ანუ ამას ავდეთ ადრესზე. თქვენ ტელეფონის ნომერი. არა, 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 საერთოდ.